სადღესასწაულო ღონისძიებებია სამეგრელოშიც. ჩვენმა კორესპონდენტმა ზუგდიდის შემდეგ ჩხოროწყუში მერაბ კოსტავა სოფელში გადაინაცვლა. ლევან სულაშვილი მოგვიყვება. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ეროვნულ გმირის მერაბ კოსტავას დედულეთში. ეს ახლა ჩხოროწყუს რაიონის სოფელი ახუთი, სადაც როგორც ხედავთ ამ წუთებში მიმდინარეობს ადგილობრივი შემსრულებლების სხვადასხვა ფოლკლორული თუ ქორეოგრაფიული ანსამბლების კონცერტი. აქ გამართა ასევე შეჯიბრი ჭიდაობაში და რაც ყველაზე მთავარია, აქ გამოიხსნა სწორედ ამ სოფელში მერაბ კოსტავას სახელობის ბიუსტი და სკვერი და ჩხოროწყუს გამგეობამ გადაწყვიტა, რომ სიმბოლურად სწორედ ამ სოფელში აღენიშნა დღეს დამოუკიდებლობის დღე. იდეა აი ამ მონუმენტის ეკუთვნის ბატონ ბესო ესებუას, ჩვენი რაიონის საკრებულოს თავმჯდომარეს. სამი წლის უკან თქვა, ვერ ბედავდი და ბოლოს აი მართხას ვეტყვიათ მეგობრულად, თანაც სიმკაცრით მისხა, შენ ვალდებული ხარ, ეს უნდა გააკეთო. ორმაგი დღესასწაული აქვს საქართველოს, ერთი დამოუკიდებლობის დღე, მეორე ჩვენი გმირის მერაბ კოსტავას დაბადების დღეა და ეს უფლის ნება იყო ალბათ ამ თხოვა, რომელმაც დღევანდელი დღე ჩვენ ყველას დაგომახსოვრა. ის არის ეროვნული გმირი კოსტავა, რომელიც ცულებზეც საქართველოს დგას და მასზე არის საქართველო გამიჯნული. ის იყო ერთ-ერთი, რომელმაც ბავშვობიდანვე ააფრიალა საქართველოს დამოუკიდებლობის დროშა. სადღესწაულო ღონისძიებები გრძელდება ზუგდიდში, სადაც ცოტახნის წინ ცენტრალურ მოედანზე გამართა ვეფხისტყაოსნის საჯარო კითხვა. გარდა ამისა, მთელი დღის განმავლობაში გაგრძელდება როგორც კულტურული, ასევე სხვადასხვა სპორტული ღონისძიებები ზუგდიდის ცენტრალური ბულვარის მიმდებარე ტერიტორიაზე. ბავშვებმა წაიკითხეს შოთა რუსთაველის გამორჩეული კუპლეტები. შოთა რუსთაველის იუბილეს აღნიშნეს და ბედნიერებაა იმ ქვეყანაში დაბადება, სადაც შოთა რუსთაველი დაიბადა. მე შეგახსენებთ, რომ სადღესასწაულო ღონისძიებები და კონცერტები სამეგრელოს ყველა რაიონსა და ქალაქში მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა და ის საღამომდე გაგრძელდება. საღამო 9 საათზე კი ამ ყველაფერს ზუგდიდში ცენტრალურ მოედანზე გალა კონცერტი დაასრულებს. ლევან სულაშვილი საუბრობდა ქრონიკის ეთერში.